თქვათ მე დღეს გასწავლით თუ ინტერნეტიდან როგორ უნდა გადმოვწეროთ ვიდეო, რომ შემდეგ გადავიყვეთ ესა თუ ის ანუ რამე რა, რაიმე. შევდივართ Google-ში. და ვწერთ დებუტ. დებუტ. შემდეგ აი ასეც ამას ვაჭერთ მეორეს. აჰა. და გამოგვიგდებს ესეთ საიტს. შემდეგ ვაჭერთ გადმოწერას ახლავე. გადმოწერე ახლავე და ველოდებით. ძალიან მალე იწერს, აი უკვე გადმოიწერა. ხსნით. ან არ გვინდა გახსნა და ესე იგი, აი ეკრანზე დაიხატება ასეთი ფანჯარა. შემდეგ შევდივართ ამ ფანჯარაში და ვაჭერთ აი ამ მრგვალს, რომ დაიწყოს გადაღება და უკვე დაიწყება გადაღება. თუ გინდა დასტოპება, მაშინ აი ორ ხაზს მივცემ და თუ გინდა ვიდეოს დასრულება, მაშინ აი ამ ოთხკუთხედს. ნუ ეხლა ჩვენ წითელი ხაზი, წითელი რგოლი არ გვეხატება, წითელი რგოლი არ გვეხატება, იმიტომ რომ ჩვენ უკვე ვიწერთ ვიდეოს, მაგრამ თქვენ აუცილებლად დაგეხატებათ. კარგით. სულ ეს იყო. მადლობთ ყურადღებისთვის.